საქართველოს პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრის განცხადებებს დაუპირისპირებელს უწოდებს. მთავრობის გადაწყვეტილებები კი მის შეშფოთებას იწვევს. დღესვე ქვეყნის პირველმა პირმა განაცხადა, რომ ამნისტიის შესახებ კანონ პროექტს ვეტოს დაადებს. პარლამენტი კი მიხელ სააკაშვილის ვეტოს დაძლევის მექანიზმებზე მუშაობს. პრეზიდენტის გადაწყვეტილების შესაცვლელად უმრავლესობას 6 ხმა აკლდება. როგორ აპირებენ დეპუტატები კანონ პროექტის ამოქმედებას და შეეხება თუ არა ამნისტია პოლიტპატიმრებსა და პოლიტიკურ დევნილებს? მიხელ ფეიქრიშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. გისმენთ. საქართველოს პრეზიდენტი რამდენიმე საათის წინ შეხვდა სტუდენტებს, მისი და სტუდენტების შეხვედრა ტელეკომპანია რუსთავი 2-ის ეთერით გადაიცემოდა პირდაპირ ეთერში. შესაბამისად, აღნიშნული შეხვედრის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა ტელეკომპანია იმედს და პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ვერ მოახერხა სატელევიზიო სიგნალის ყველა ტელეკომპანიისთვის გადაცემა. რაც ეხება იმ განცხადებებს, რომელიც აღნიშნულ შეხვედრაზე გაკეთდა, საქართველოს პრეზიდენტი აცხადებს, რომ ამნისტიის შესახებ კანონ პროექტის ვეტოს დაადებს. შესაბამისად, მთელ პასუხისმგებლობას სამსახიდან დაკავშირებით ის საკანონმდებლო ორგანოს აკისრებს. გარდა ამის, უკვე პრეზიდენტის ამ განცხადებას გამოეხმაურნენ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებიც. საკითხის ერთ-ერთი ინიციატორი ეკა ბესელია ჟურნალისტებთან საუბრისას აცხადებს, რომ პრეზიდენტის მიერ დღეს შეხვედრაზე მოყვანილი კონკრეტული მუხლები არ შეესაბამება სინამდვილეს და საქართველოს პარლამენტში არ გამორიცხავენ, რომ ხვალვე დაიწყოს პროცედურა, რომელიც ითვალისწინებს პრეზიდენტის ვეტოს დაძლევას. არცეთ საერთაშორისო სერიოზული ორგანიზაცია არასდროს არ უთხოვს, რომ საქართველოს შეერე პოლიტიკური პატიმრები. ხუთი არის აღიარებული ბელარუსში, 11 თუ არ ვცდები ჩრდილო კორეაში. საქართველოს პარლამენტმა გამოაცხადა, რომ 200 პოლიტიკური პატიმარი იყო საქართველოში. და ვის ვაწოლებთ ამეთ თავს? და მინიმუმ ვაცხადებთ, რომ არ ძალიან არასერიოზული ქვეყანა, თუ ვინმე სერიოზულად მიიღო განცხადება 200 პოლიტიკური პატიმარი, ყოფილად ჩრდილო კორეა, ბირმა, ბელარუსი, აფრიკის 70-იან წლებში რო იყო იდიამენის და სხვა დიქტატორები ერთად აღებული, ხო? და მე მინდა ყველას უთხრა, იმედი მაქვს, რომ ამათ უშვებენ ჩემ ჯინაზე და არ ვიღაცის დაკვეთით, იმიტომ რომ თუ რუსეთს აგეტებს უშვებ, რასაც არსეთ ქვეყანა არ აკეთებს ასეთ მასობრივად, ეს ან უნდა ან ჩემ ჯინაზე კეთდება და მაშინ კიდე გავიგებ, ან რუსეთი, ან პირდაპირ რუსეთის შემოტევით დაკვეთით. და მე მინდა თქვა, რომ ამ ნაწელს დავადებ ვეტოს, იმიტომ რომ ნამდვილად არ მინდა საქართველოს მოუჭრა თავი. მე მიმაჩნიო, დანარჩენი ამნისტიაც არის სრულიად მიუღებელი მასობრივი, მაგრამ ეს არის პარლამენტის პოლიტიკური გადაწყვეტილება და თუ მათ უნდა გადალახოთ პირველ ნაწილს შემეტო, აიღონ თავისავე პასუხისგებლობა საქართველოს ჭრიად თავს და აკეთებენ ამ უსამართლობას. გამოუშვან განამტრიალებლები, გადაუშვა რუსეთის აგენტები, პუტინი კიდევ ერთხელ შეაქებს და თავზე ხელს გადაუსვას და ის იტყვის, რომ პოზიტიური სიგნალებია საქართველოდან, დავადებ ვეტოს ამას და დავადებ ვეტოს იმას, რომ ყველა სხვა დანაშაულში გაყავთ პედოფილია. და პედოფილია არ ინკურნება. და პედოფილიას ნაწილში ასე ყველა სხვა დანაშაულს ჯანდაბას, თუმცა ყველა მიუღებელია პედოფილიასაც ასე ვადებ ვეტო. გადალახონ პედოფილის ნაწილში ხოლაც. და აიღოს პასუხისგებლობა პარლამენტმა, რომ პედოფილებს უშვებს გარეთ და უშვებს სახელმწიფო გადამტრიალებლებს და უშვებს რუსეთის ჯაშუშებს. მაგრამ მე ნამდვილად საღაზრებს ამას არ მოვაწერ ხელს. ამნისტიის კანონში არ წერია პედოფილია და მსგავსი სახელწოდებით მუხლები და ეს არის ტყუილი, რასაც სააკაშვილი ამბობს, ასეთი რამ ტექსში არ არის. ასევე ამნისტიის კანონში არ წერია გვარები, მაისაია და სხვები, მაგრამ ამნისტიის კანონი ითვალისწინებს პოლიტპატიმრების გათავისუფლების პროცედურას და ითვალისწინებს მუხლებს, რომელსაც ეხება ამნისტია. მესმის სააკაშვილს არ უნდა აღიარება, რომ ყავს პოლიტიკური პატიმრები და არ უნდა მათი გათავისუფლება, მაგრამ პარლამენტმა, რომელმაც აღიარა ეს ადამიანები პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულად და დევნილად, მათი ციხეში დატოვება არ შეიძლება, ამით ჩვენ დავარღვევთ ევროსაბჭოს წინაშე ვალდებულებას. ამიტომ ჩვენ მოვემზადებით იმისთვის, რომ პრეზიდენტის მიერ დადებული ვეტო იყოს დაძლეული. საქართველოს პრეზიდენტი დღევანდელ შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრისა და მთავრობის კაბინეტის წარმომადგენლების განცხადებებსაც გამოეხმაურა. მიხელ სააკაშვილი აცხადებს, რომ პრემიერ-მინისტრის განცხადებები საფრთხის შემცველია და ის აზიანებს საქართველოს ეკონომიკას. მიხელ სააკაშვილი ასევე იმ განცხადებასაც გამოეხმაურა, რომ რაც პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა აზერბაიჯანში ვიზიტის ყოფნისას გააკეთა. ამ დღეებში საქართველოსთან რომ გამოაცხადა, რომ ის შეაჩერებს ყველა დიდი ჰესის შენებლობას. ამ დღეებში საქართველოს თავმჯდომარემ გააცხადა, რამდენიმე განცხადება გააკეთა ხარსი ახალქალაქის სტრატეგიული რკინიგზის პროექტზე. ეს არის განცხადებები, რომლის უკან დგას ძალიან კონკრეტული მოქმედებები. და განცხადება უკვე საკმარისი ეკონომიკაში, რომ გამოასხიო არასტაბილურობა და გამოასხიო დიდი გაურკვევლობა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჩადის
აზერბაიჯანში და იძახის. ჩემი გუშინწინდელი განცხადება ამ უმნიშვნელოვანი საკითხზე იყო ნაჩქარები და მე მას არ ვეთანხმებ. ხვალ შეიძლება პრემიერ-მინისტრს თქვა, შემე განცხადება სამი დღის წინ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი საკითხზე იყო უკიდურეს უპასუხისგებლობა, მე მას გმობ და არ ვეთანხმებ. მე რა თქვა, შეიძლება თქვას, რომ ეს იყო სალიტურად გაუაზრებელი და საერთოდ პროგრამ მათქმევი ესეც ისო არ ვეთანხმებ. სასაცილო არის, მაგრამ როცა ქვეყანა შეხება, ეს არის უბრალოდ პოლიტიკოსი კი არა, ცალკე აღებული. ეს არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი. და ეს არის საქართველოსთვის ძალიან დიდი პრობლემა, ჩემ მეგობრებო. საქართველოს პრეზიდენტისა და სტუდენტების შეხვედრა რამდენიმე საათის წინ დასრულდა. მიხეილ სააკაშვილმა შეხვედრაზე განაცხადა, რომ ის დღევანდელ შეხვედრაზე შეეხო ყველა იმ ძირითად საკითხს, რომელიც ბოლო დროს მის შეშფოთებას იწვევს. დიდი მადლობა პრეზიდენტის განაცხადების დეტალებით მიხეილ ფეიქრიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.